შენ თუ ამას შეძლებ, მართლა ძალიან მაგარი ხარ. მე მაგალითად პირველ ჯერზე ვერ შევძელი. შენი დავალებაა იპოვო რიცხვი 91. მანამდე რა თქმა უნდა მოიწონო ვიდეო, გაუზიარო შენ მეგობარს, იქნებ იმან შეძლოს და აუცილებლად უნდა გამოიწერო არხი. მაშ ასე დავალება ვიცით, წავიდა. თუ უკვე იპოვე, აუცილებლად დაწერე კომენტარებში. სანამ პასუხს გეტყვი, აუცილებლად დაწერე კომენტარებში აღმოაჩინე თუ არა 91. და მინდა გითხრათ, რომ ეს შეუძლიათ მხოლოდ ძალიან დაკვირვებულ და სხარტი აზროვნების მქონე ადამიანებს. მაშ ასე. აი სად იყო მთელი ვიდეოს განმავლობაში 91.